მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს კარტის გაშლა ასეთ თემაზე: ბედნიერების, სიყვარულის, ჯანმრთელობის და ფინანსების მოზიდვაზე. თქვენ წინაშე იქნება ორი დასთა, წითელი და ოქროსფერი. წითელი და ოქროსფერი. ოქროსფერს შევეკითხებით ფინანსებთან დაკავშირებით, წითელს კი სიყვარულთან და ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ესე იგი, სიყვარულთან და ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. სიყვარული და ჯანმრთელობის მოზიდვა, ვისაც აქვს აი ეს ორი პრობლემა: უსიყვარულობის და ავადმყოფობის პრობლემა, ხო? ნახოთ, აბა, როგორ შეგიძლიათ თქვენ, რა პერსპექტივა გაქვთ აი ამ სიყვარულის დადგომის და ურთიერთობის გაუმჯობესების, თუნდაც პიროვნების ნაბიჯების გადმოდგმის, თქვენკენ, რომ პიროვნებამ გადმოდგას ნაბიჯი, ურთიერთობის განახლების, აი ზოგადად კეთილდღეობის, სიყვარულის სფეროში თქვენთვის კეთილდღეობა, კეთილდღეობის მოზიდვაზე. აბა ვნახოთ, რა პერსპექტივა ჩანს, ვნახოთ. შევადგინოთ პროგრამა, ვნახოთ რა შედგება, რა პროგრამა შედგება ამ კარტებისგან და შემდეგ ეს პროგრამას გაჩვენებთ თქვენ, დასკრინავთ და შეინახავთ, როგორც გზამკვლევი ამ თქვენს პირად საკითხებში. ესე იგი, აქ ჩანს შეხვედრა, საუბარი, რაღაც ახალი, თითქოს განახლებული ურთიერთობა. არის დაყვებათან ამ ურთიერთობას ნერვიულობაც, თქვენი დიდი სურვილი ამ პიროვნებასთან შეხვედრის, ურთიერთობის განახლების სურვილი, საღამოს გზაზე შეხვედრა ან საღამოს გზაზე საუბარი, ჰარმონიული ურთიერთობა, კი ბატონო, ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ამ პიროვნების გრძნობა, შეხვედრა ჩანს, ძალიან კარგი შეხვედრა ჩანს და საუბარი თქვენს ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. რატომ ღელავთ ასე? ძალიან ნერვიულობთ ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. ვიღაც ქალბატონი ურევს, ძალიან ისეთნაირად კლიმატს სვლის თქვენს ურთიერთობაში, ძალიან ისე ერევა, ძალიან უხეშად. ავადმყოფურად დგახართ პირდაპირ ამ ურთიერთობასთან, საუბარია ამაზე თქვენებთან, მეგობრებთან. აი აქ უკვეცდებით, რომ თქვენს ურთიერთობაზე უკვებით ყველას, თქვენს მეგობრებს, ახლობლებს. ურთიერთობა, რომელიც ადრე ძალიან კარგად დაიწყო, მაგრამ შემდეგ რაღაცებმა შეუშალა ხელი, ცოტა ცრემლიც ჰქონდათ, ნერვიულობაც ჩანდა, იყო ჩხუბი, კონფლიქტი ამ პიროვნებასთან, მაგრამ იყო სიყვარულიც, იყო შეხვედრები. ეს არის ტკივილიანი, ესეთი სიყვარული, ტკივილიანი გრძნობები. ათიანის თასები ჩანს ოჯახის შექმნაზე, ოჯახის შექმნა მოიაზრება ამ ურთიერთობიდან. ვინ არის დაოჯახებული ქალბატონი, რომელიც ხელს გიწყობთ? და აგრეთვე ძალიან დიდი სიხარული ჩანს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თქვენ გამოჩნდით ამ სიხარულთან დაკავშირებით და ამოვიდა კვერთხების კაროლიც. არის აქ კვერთხების კაროლი, აი ეს პიროვნება, მამაკაცი, რომელიც გადაწყვეტილებას ვერ ახდენს, რომელზე გააკეთოს არჩევანი, რა გააკეთოს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით, ვერ აკეთებს ამ არჩევანს. ვიღაც, თითქოს ვიღაც პიროვნება ახდენს მასზე, ზეგავლენას, მანიპულაციას ახდენს. ეს არის მამაკაცი, მამაკაცი, რომელიც ახდენს აი ამ თქვენ შეყვარებულზე რაღაც ზეგავლენას. აი აქ ჩანს კიდევ მესამე პირი, ქალბატონი,
რომელიც ძალიან როგორი პიროვნება ჩანს, იცით, ენების მიტანმოტანა უყვარს, ამღურევა უყვარს რაღაცა ურთიერთობების. ათიანის კვერთხები ჩანს, რაღაცა დიდი ძალისხმევა საჭირო თქვენი მხრიდან ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის. ოცნებობთ თქვენ, ოცნებობთ რომ თქვენ იყოთ ერთად ამ მამაკაცთან. რვიანის კვერთხები ჩანს, არ იცით როგორ მოიქცეთ. იცით, ეს პიროვნებაც არის გაორებული, აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და თქვენც არ იცით როგორ მოიქცეთ. ტუზის კვერთხი აქ ჩანს, დიდი მონდომება, დიდი ენერგეტიკა და ცხრიანის კვერთხები ეს უკვე ნიშნავს უკან დახევას, მამაკაცის უკან დახევას, რაღაცის გამო და ვიღაცის გამო. ვიღაცა ძალიან ისეთ კლიმატს ცვლის და ძალიან აფუჭებს აი თქვენ შორის ურთიერთობას. და ბოლოს ამოვიდა ტუზის მონეტები და რვიანის მონეტები. ეს არის მონდომება და იცით რა არის, დიდი ძალისხმევა საჭირო. პერსპექტივა არის თქვენი ერთად ყოფნის, პერსპექტივა არის, თუ თქვენ შეძლებთ აი ამ რაღაცა წყალქვეშა დინებების განეიტრალებას. ეს წყალქვეშა დინებები არის ვიღაცა პიროვნებები, რომლებიც ძალიან ისე ცდილობენ, ძალიან უხეშად ერევიან ამ თქვენს ურთიერთობაში და ყველანაირად ცდილობენ, რომ გააფუჭონ ეს ურთიერთობა. აი ესეთი იყო ეს პროგნოზი. სიყვარულის მოზიდვასთან დაკავშირებით. რაც შეეხება ახლა სიყვარულის მოზიდვასთან დაკავშირებით პროგრამა. მოდით ვნახოთ აბა. პროგრამა სიყვარულის მოზიდვასთან დაკავშირებით. ესე იგი, სიტუაცია ჩანს, როგორც ხედავთ, საორჯოფოა. სიტუაცია, არც ისეთი მკაფიო პერსპექტივა არ ჩანს, რომ მეთქვა, რომ აი თქვენ ერთად იქნებით. აქ არ იყო ისეთი ინფორმაცია. გამოჩნდნენ ადამიანები, გამოჩნდა სიტუაციები, მაგრამ არ მკაფიო სიტუაცია. მკაფიო სიტუაცია არ გამოჩენილა, რომ აი მეთქვა, რომ აი თქვენ დაინიშნებით, თქვენ დაოჯახდებით რაღაც. აი ასეთი რაღაცა არა და არ გამოჩნდა. მოდით ახლა ვნახოთ პროგრამაში, ვადგინოთ, რომ მოვიზიდოთ ჩვენ ეს ბედნიერება თქვენთვის. ნახოთ აბა რა პროგრამა შეიძლება ამოვიდეს ამ ურთიერთობის მოსაზიდად. სუჯრები ამოდის. სუჯრები. ესე იგი, ექვსიანის კვერთხები, ეს არის მონდომება. მონდომება და იცით რა არის, წარსულში დაბრუნება, პიროვნება, რომელსაც სურს ამ ურთიერთობის აღდგენა. ხუთიანის კვერთხები, ეს არის კონფლიქტი, რომელიც დიალოგის გზით მოგვარდება. შეიძლება აი დასხდეთ და გაანალიზოთ სიტუაცია და ორივე მხარე დაწყნარდება. ოთხიანის კვერთხები, სურვილის ასრულება და დამა, მონეტების დამა, ეს უკვე თქვენ ხართ. Ну, ეს ერთგვარი პროგრამა კი არის, მაგრამ აბა ვნახოთ კიდევ, შევეცადოთ უფრო წითელი კარტები მინდა. უფრო წითელი კარტები მინდა ამისთვის. 1 2 3 5 კარტს ამოვიღებ. 4 და 5. 1 2 3 4 და 5. ესე იგი, აი აქ ესეთი რაღაცა ამოვიდა. 10-იანის მონეტები, ძალიან კარგი, ოჯახის შექმნაზე საუბარი. ეს თქვენ კვერთხების დამა, ეს თქვენ ხართ მაგიური ქალბატონი, რომელიც ძლიერად დგახართ ამ სიტუაციაში. 8-იანის მონეტები, რომელიც ძალისხმევას, ეს იგივე ძალისხმევაა და
რაღაც მონდომებას გიჩვენებთ, მონდომებისკენ მოგიწოდებთ, რომ მეტად აქტიური იყოთ და მეტად მოინდომოთ. იცით რა არის? მეტი სიყვარული, მეტი მონდომება, მეტი სითბოა საჭირო გესმით და მეტი ყურადღება, რომ რამე არ გაგეპაროთ ამ ურთიერთობაში. აგრეთვე ჩანს აი აქ ხანგრძლივი პერიოდით ეს ურთიერთობა, შეიძლება ხანგრძლივი პერიოდით იყავით უკვე ერთად, მაგრამ შემდეგ კიდე გრძელდება ეს. და ცხრიანის კვერთხები აქ ამოვიდა ისევ და ისევ ადამიანი, რომელსაც თავის ადგება არ უნდა, რომელიც ეხლა მზად არ არის ოჯახის შექმნისთვის. მაგრამ ესე იგი, აქ შეიძლება ჩვენ ამოვიღოთ ესეთი, ასე ვთქვათ, იღბლიანი არკანი მინდა ამოვიღო, რომელიც თავის სიტყვას იტყვის და იმუშავებს აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. 1 2 3 აბა ნახოთ. 1 2 და 3. ნუ სიყვარულით დგას ეს ადამიანი და იმედი გაქვთ თქვენ, რომ აი ამ სიყვარულს, ეს სიყვარული გაგრძელდება დიდხანს. დიდხანს. აბა ნახოთ, ესეც კიდევ ოთხიანის გული, ოთხიანის თასები. ნუ პიროვნება იკავებს თავს, ჩემო კარგო, აშკარად იკავებს თავს, ამიტომ ეს არ გვინდა, ეს დავაბრუნოთ და დავტოვოთ. ეს იგი რეებს ვტოვებ, ამას ვტოვებ და აი ამებს. ეს არ გვინდა და ეს როგორც პროგრამა, სხვა პროგრამა აქედან ვერ ამოვარჩიე. ეს როგორც პროგრამა ოჯახის შექმნის კარტი ჩანს, აი ეს ოჯახის შექმნის კარტი, რომელიც ამავე დროს ასოცირდება და კავშირშია ფინანსურ კეთილდღეობასთანაც. შეიძლება ერთდროულად ფინანსური მდგომარეობაც გაიუმჯობესოთ. ესეთი სიტუაცია. ესე იგი, ეს არის სიყვარულის და ურთიერთობის აღდგენის მოზიდვის პროგრამა. ეხლა ვნახოთ ჯანმრთელობაზე. იცით რა არის? ეხლა რა კარტებიც გავშალე, ხო, ის კონკრეტული ადამიანების ინფორმაცია წაიკითხართ არონ და შეიძლებოდა უკეთესი პროგრამაც ამორჩეულიყო, მაგრამ ჩვენ ამოვარჩიეთ, რაც მოგვაწოდა აი ამ კონკრეტული ადამიანებისთვის. ეხლა ვნახოთ ჯანმრთელობის მოსაზიდი არკანები, აბა ვნახოთ ჯანმრთელობა. 7-იანის გულები ჩანს. 5-იანის ყვავი, აქ ჩანს თქვენი ნერვიულობა, ემოციები, სტრესული მდგომარეობა და ცრემლი. კი ბატონო, გასაგებია ეს ყველაფერი. ეხლა ვნახოთ თქვენი ჯანმრთელობის მოსაზიდი პროგრამა. აქ ესეთი არკანი ამოვიდა, 10-იანის გულები, ძალიან კარგი. აი ნახეთ, 3-იანის კვერთხები. თქვენი მოლოდინი ჩანს და ეს მოლოდინი ამართლებს, იმიტომ რომ 10-იანი გული ამოვიდა აქ. სიხარული, თქვენი სიხარული და კაროლის მონეტები. ფულის, იცით რა არის, ფინანსური სიძლიერეც ჩანს და თქვენი კმაყოფილება ჩანს. აი რაღაცა ფინანსურად, ადვილად გამოხვალთ, იცით, როგორ გითხრათ, ფინანსური მხარდაჭერა გექნებათ ჯანმრთელობის მოპოვებაში. აი ეს იქნება ფინანსური მხარდაჭერა გექნებათ, რომ აი ადვილად დადგეთ ფეხზე, ადვილად გამოჯანმრთელდეთ და ადვილად მოიზიდოთ ჯანმრთელობა. ფინანსური მხარდაჭერა გექნებათ ამ საკითხში. ეხლა რაც შეეხება ფინანსებს, კარიერას, ბიზნესს,
რაც შეეხება ფინანსებს, კარიერას და ბიზნესს, აბა ვნახოთ. ფინანსები, კარიერა და ბიზნესი. როგორ ხედავს და როგორ უნდა მოვიზიდოთ, ხო? ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. აქ ჩანს რაღაც იმედის გაცრუება ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით რაღაცასთან. ჯერ იმედი ჰქონდათ, მაგრამ მე ისეთი რაღაცა მოხდება, თითქოს ვიღაცა გატყუებთ ამ ფინანსებთან დაკავშირებით და სამსახური, შეიძლება სამსახური იყოს სამსახურთან დაკავშირებით. შემდეგ პროგრამა. აი ასე, ნეტა ასეთი კარტი ამოსულიყო პირად ურთიერთობაშიც, ცოტა არ ყოს გვაწვალა პროგრამის შედგენის დროს. ესე იგი, ნახეთ, კაროლის გული. რაღაც კმაყოფილება ჩანს და მამაკაცის მხარდაჭერა გაქვთ ამ ფინანსებთან დაკავშირებით. რვიანის მონეტები, თქვენი მონდომება ჩანს, რომ ფინანსური მდგომარეობა კარგი ქონდეთ. აი აქ ჩანს იცით როგორ მდგომარეობა, რომ შვიდად გრძნობთ თავს, თითქოს მიაღწიეთ უკვე თქვენსას აი ამ ფინანსებთან დაკავშირებით და შვიდად გრძნობთ თავს. ათიანის გულები, ათიანის თასები, ეს იგივე, აი რომ იყვნენ საკუთარ სახლში, რომ დაბრუნდება ადამიანს შიმშვიდე. აქაც ჩანს ათიანის გულები, ეს არის ოჯახის შექმნა, ზოგადად პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით განიხილება ეს არგანი როგორც ოჯახის შექმნა. მაგრამ ვინაიდან ფინანსებზე ვსაუბრობთ, ეს არის დიდი სიხარული, დიდი კმაყოფილება, რაღაცა მიღწევა უკვე, მიღწევების მიღწევა. ვალეტი, მონეტების ვალეტი. ეს არ ვიცი, ან თქვენი თანამშრომელი, ან ერთად ხართ ამ საქმეში, ან სამსახურეობრივი რომანია. მოკლედ, თქვენს გვერდით დგას ვიღაცა პიროვნება, მამაკაცი, რომელიც ხარში გიდგათ აი ამ ფინანსურ კეთილდღეობასთან დაკავშირებით. ეკრანზე ხედავთ ფინანსების მოზიდვის აი ესეთ რიტუალს. და შეგეციოთ და ასრულებული იყოს თქვენთან მიმართებაში. აი ნახეთ, ესე გამოიყურება, ვერ ხედავთ, არ ჩანს. აი ესე გამოიყურება, ნახეთ. ეს თქვენი პროგრამა. მარაოსავით გავშალე, სხვანაირად ვერ მომიფიქრე. ანდა და ესე გავაკეთებ. გადავუღებ ფოტოს და ისე დაგანახებთ. აი ნახეთ, აი ესეთნაირად გაჩვენებთ და აი ეს გადაუღეთ ფოტო და შეინახეთ, სხვანაირად ვერ მოვახერხე. ეს არის პროგრამა თქვენთვის, ფინანსური მოზიდვის პროგრამა, რომ ახლო მომავალში ისე იყოს, ისე წარიმართოს თქვენი საქმე ფინანსების თვალსაზრისით, როგორც თქვენ გინდათ. ხო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გასვლა, ესე იგი სიყვარულის, ჯანმრთელობის და ფინანსების მოზიდვაზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება ჩემო კარტიბო. პერსონალურად დაროს კარტის გარშლის მსურველთათვის შეგახსენებ ტელეფონის ნომერს, ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგატყოფნა და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ შემოკარგებო. მომავალ შეხვედრამდე. ვიდეო აქტუალურია ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მაშინ. ესაა, როცა მნახველი ნახავს. ეს შეიძლება იყოს 1 წლის მერე, 2 წლის მერე, 1 თვის მერე, ყოველთვის. აი ამ დასათაურებით, როცა ნახავს ნახველი, მაშინ იქნება
ძალაში, ასე ვთქვათ, მასთან დაკავშირებით. მომავალ შეხვედრამდე.